რის საფუძველზე დააკავეთ ოლეა? 170 ადმინისტრაციულად. რომელი 170? ეს დაზუბრული გაქვთ ეს მუხლები? რა და არაფერი არ გაუკეთებია აქვეთ? 176-ეთი აკავებენ ნატა. გადამიღე 176-ეთი აკავებენ არაფრის გამო. ტრანსგენდერ ქალს და როდესაც ჩვენ დახმარებას ვიტყობთ, მოდის ეკიპაჟი 7007, არანაირ რეაგირებას არ ახდენს და კიდევ აქეთ ძეინობდა გეგონება რუსთაველზე ყოფილიყო და კიდევ ეხენი აკავებენ ამ ჩემ მეგობარს. ხო, მაგრამ 166 177 არის ჯერ პატრულის თანაგნობა და დაუმორჩილება. აბუჩათ ამის ტრანსგენდერი ქალი როდესაც კითხულობ 20-მდე კიდევ ხო მეტყვი და შემოგილაწუნა. ჩეულები რაც გაიგე. რა გავიგე რა? კიდე ერთხელ მეტყვი ეგეთ რამე და შემოგილაწუნა მეტყვი. დაწყნარდეს, იმიტომ რომ ველაპარაკები წყნარე. რატომ ხო რატომ აღე? რატომ? ნატას აკავებენ. აკავებენ სრულიად უმიზეზოდ. აზროვნებ საერთოდ ხალხო, შენ ჩათ ნამუსი. შენ ჩათ ნამუსი. ყველა დააკავე. ზიდან ჩემი კონსტიტუციულობა არის. კიდევ ერთხელ ამბობ, დააკავეს ნატა ფერაძე. ხალხო, საცხარ. აი, წაიყვანეს ნატა ახლა. უკაცრავად ბატონო პოლიციელო მოხმართ.